წელი გამოირჩეოდა სითბური ტალღებით, გვალვით, ხანძრითა და წყალდიდობით. ასეთმა უკიდურესად ცუდმა კლიმატურმა პირობებმა მთელ მსოფლიოში მილიონობით ადამიანი დააზარალა, დაიხარჯა მილიარდობით ევრო. Pakistan-ში გამანადგურებელი წყალდიდობის შედეგად თითქმის 8 მილიონი ადამიანი გახდა იზოლებული დაეტოვებინა სახლკარი. Მსოფლიოს მეტეოროლოგიური ორგანიზაციის ინფორმაციით, გლობალური სამხრეთის ქვეყნები, რომლებიც ყველაზე ნაკლებად არიან პასუხისმგებლები კლიმატის ცვლილებაზე, ყველაზე მეტად ზარალდებიან. Საშუალო გლობალური ტემპერატურა უკვე 1.2 გრადუსით მაღალია, ვიდრე წინა ინდუსტრიულ პერიოდში იყო. კლიმატის ცვლილების მთავრობათ შორის პანელის მიხედვით, ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ 2030 წლისთვის გლობალური დათბობის ტემპერატურა 3 გრადუს ცელსიუს გადააჭარბებს, რაც ორჯერ მეტია, ვიდრე პარიზის შეთანხმებაში დაფიქსირებული 1.5 გრადუსი. შესაძლოა უკვე გვიან იყოს გრენლანდიის ყინულის საფარის დნობის შეჩერება, რომელიც დიდი ხნის შემდეგ ზღვის დონის სწრაფ მატებას გამოიწვევს. Კიდევ ერთი ნელი მოქმედების ბომბია ჩრდილოეთის პოლარული რეგიონის ნიადაგის მრავალწლოვანი მზრალობა, რადგან იქ დაგროვილია 1600 მილიარდი ტონა ნახშირბადი. Მოცემულ მომენტში ეს ნახშირბადი ნიადაგშია ჩაკეტილი, მაგრამ თუ მზრალი ნიადაგი დნობას დაიწყებს, ნახშირბადი ატმოსფეროში გავა და გლობალურ დათბობას კიდევ უფრო დააჩქარებს. Როგორც ცნობილია, კლიმატის ცვლილება მხოლოდ ბუნებას კი არ აყენებს ზიანს, არამედ კაცობრიობას კრიზისში აგდებს. ის ასევე მიგრაციის მთავარი ფაქტორია. ეკონომიკისა და მშვიდობის ინსტიტუტის პროგნოზით, 2050 წლისთვის სულ მცირე 1.2 მილიარდი ეგრეთ წოდებული კლიმატის ლტოლვილი იქნება. Კლიმატის კრიზისის ყველაზე უარესი სცენარი, რომ თავიდან ავირიდოთ, 2030 წლისთვის ნახშირბადის გამონაბოლქვი უნდა გავანახებროთ. ეს კი მოითხოვს რადიკალური ზომების გატარებას. პირველ რიგში მათ ქვეყანაში, რომლებიც CO2-ის გამონაბოლქვის 2/3-ზე არიან პასუხისმგებელნი. Ეგვიპტეში ეგრეთ წოდებული COP27-ის კლიმატის კონფერენციას წიაღისეული საწვავის არნახულად ბევრი ლობისტი ესწრებოდა. კონფერენციის ანგარიშიდან გამოაშკარავდა, რომ ნავთობისა და გაზის კომპანიები ბიზნესის საშიშ გაფართოებას გეგმავენ, რის შედეგადაც 115 მილიარდი ტონა CO2 გაიფრქვება ატმოსფეროში. ჩვენ კლიმატური ჯოჯოხეთისკენ მივექანებით და ფეხი მაინც სიჩქარის პედალზე გვიქცევთ. წიაღისეული საწვავის მიმართ პროტესტის ნიშნად კლიმატის აქტივისტებმა მუზეუმებში გამოფენილი შედევრები ამოიღეს მიზანში. ჯერჯერობით ამ ხალხმა სერიოზული ზიანის მიყენება ვერ შეძლო, მაგრამ თუ პოლიტიკოსები არაფერს შეცვლიან, ეკოლოგიის მეგობრებმა შესაძლოა უფრო რადიკალურ ზომებს მიმართონ.